Mogesalmebitelekompanიაკავკასია პროგრამა ჰოროსკოპი და მე წელწამყვანი მიხეილ საგალი დღეს ისევ პირველად ხვდებით ერთმანეთს 2020 წელს და პირველ რიგში ესე იგი კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ ყველა გავლილი ჩვენს მეზოსასწაულები შობა ახალი წელი გისურვოთ ყოველივე კარგი ჯანმრთელობა ბედნიერება წინსვლა დიდი სიხარული და სიყვარული რაც თავარია და ახლა დღევანდელი ჩვენი გადაცემის შესახებ ესე იგი რა ტენდენციები გველოდება დღეს ამის სირული ვისაუბრებ თავისთავად და ზოგადად მოდით ვთქვათ ასე რა ტენდენციები გველოდება უახლოეს პერიოდში და რატო ახლა რას გულისხმობ ამ უახლოეს პერიოდში ჩვენ გვაქვს წინ ძალიან საინტერესო კვირა და აი ამ კვირასთან დაკავშირებით პირველ რიგში მინდა ამის სირგლივ მაინც გქონდეს გარკვეულწილად საუბარი იმიტომ რომ რა გველოდება ესე იგი შემდეგ კვირის განმავლობაში ორშაბათს 20 რიცხვში მზე გადაინაცვლებს დატოვებს თხისკა ზოდიაქოს ნიშანს გადაინაცვლებს მერწყულის ზოდიაქოში ერთი თვით, ანუ შემდეგ ერთი თვის მასპინძელი იქნება ჩვენს მეტრეულ სამყაროში სწორედ მერწყულის ზოდიაქო. აგენა გამომდინარე, რაც ყველა საინტერესოა გარკვეულწილად მახასიათებლები, როგორც წინანიშნის სათხისკისა, რომლის ფლობელობაში ჩვენ ვიყოფებოდით ბოლო თითქმის ერთ თვის განმავლობაში და ასევე რაზე გავლენას ასე ვთქვათ მოახდენს მერწყული და რა ტენდენციებს შემოიტანს იგი. ამის შესახებ რაც ყველა ვისაუბრებ და რა მთავარი მოვლენა ესე იგი შემდეგ კვირის უკავშირდება შემდეგ შაბათს დღეს. Ну, შემდეგ შაბათ დღეს ჩვენ გვეყოლება სტუმარი მინდა გითხრათ და ამიტომ ალბათ ამაზე უკვე იმდენს ვეღარ ვისაუბრებ, უბრალოდ შემდეგ პარასკევს დღეს გვეყოლება სტუმარი და იქ ალბათ იმდენს ვერ ვისაუბრებ, თუმცა მე დღეს ვეცდები, მაინც ამის ირგვლივ ძირითადად გესაუბრებ და რას გულისხმობ ახლა აქ. 25-ში შემდეგ შაბათს მოგეხსენებათ შემოდის ახალი წელი აღმოსავლური კალენდრით, ანუ ვირთხის წელიწადი იწყება, ის რომელზეც ჩვენ გქონდა საუბარი, მთელი ლამის დეკემბრის განმავლობაში, შემდგომ იანვრის დასაწყისში და შემდგომ აი სწორედ ეს პერიოდი დგება და აი შემდეგ შაბათს 25 იანვარს სწორედ ვირთხა შემოაბიჯებს ჩვენს მატერიალურ სამყაროში და მთელი წლის განმავლობაში ის იქნება მასპინძელი. ამიტომ რასაკვირველია ამ თემასაც გარკვეულწილად შევეხებით და მის სრულიად ვისაუბრებთ. ეხლა პირველში მოდით დავიწყოთ იმით თუ რა ტენდენციები ამოსულოდნელი ესე იგი აი ამ თხისკას და მერწყულის გადასვლასთან. ესე იგი პირველ რიგში კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო რომ ესე იგი ორშაბათს ანუ 20 რიცხვში ჩვენ გვაქვს საინტერესო მოვლენა ერთი სტიქია ამ შემთხვევაში თხისკა ზოდიაქოს ნიშნის სტიქია ეს არის მიწის სტიქია აქ უთმობს თავის ადგილს ჰაერის სტიქიას რომლის წარმომადგენელი მერწყულის ზოდიაქო გახდება ერთ თვის განმავლობაში მთავარი მოქმედი პირი და ეს ყველაფერი ხდება უკვე ორშაბათს ანუ 20 რიცხვში და აქედან გამომდინარე ალბათ თავისებურად საინტერესოა ის თუ რა ტენდენციები იყო თხისკა ზოდიაქოს ნიშანში რა არის მოსავალნელი მერწყულის ზოდიაქოში მოკლე მიმოხილვა რო გავაკეთოთ ესე იგი ჩვენ აქამდე ვიმყოფებოდით მოგეხსენებათ ერთ თვის განმავლობაში თითქმის თხისკა ზოდიაქოს ზეგავლენის ქვეშ თხისკა ეს მიწის სტიქიის წარმომადგენელი ნიშანია რომელიც გამოირჩევა რით ორგანიზებულობით დისციპლინით შეუპოვრობით მიზანსტრაფით მოთმინებით შრომის უნარიანობით ნებისკოპით ქვას გახეთქავდა თავისას მეახსოვს იგი იმდენად ნებისკოპიანი ნიშანია მეტად პრაქტიკული პრაგმატული ნიშანია რომელიც ქვეშ შორის ფინანსურ გენესებს განეკუთვნება რომელიც კარგად იცის ფულის კარათიანი ხარჯი და გადაცლება თხისკა და მერწყული საკმაოდ განსხვავდებიან ერთმანეთისაგან მინდა გითხრათ ხასიათის შტრიხებით და თხისკა მეტად მიზანსტრაფულია საკუთარი მიზანი მას არც ერთ კორუფციულ სიტუაციაში არ ავიწყდება ეს ზოდიაქოს ნიშანი რომელიც კონსერვატორია ტრადიციონალისტია ბუნებით უყვარს ტრადიციები წესჩვეულებები უფრო მეტიც იგი არქეოლოგიური სისტემის დიდი პატივისცემელია ამიტომ ისი ასეთ ყველამ იცოდეს სახლია თუ სამსახური არ აქვს მნიშვნელობა ვინ არის უფროსი ვინ არის უმცროსი ეს არქია უნდა იყოს გარკვეულწილად ყოველთვის დაცული თხისკას შეშვის გონება აბსოლუტურად განსხვავებულია მერწყულის გონებისაგან იმიტომ რომ შეშვის მინდა გითხრათ ეს დაკვირვებითანაც ვიცი იმიტომ რომ მე ახლა 26 წელი თავის დროზე უმაღლეს სასწავლებელში ბავშვებთან მაგ ურთიერთობა სტუდენტებთან და ხშირად ვაკვირდები მათ ფსიქოტიპს და მინდა გითხრათ რომ მერწყული თუ მომენტალურად დამთავრებული არ მაქვს ჯერ ფრაზა მან უკვე იცის როგორ დამთავრდება და უკვე მზადყოფნაშია პასუხისთვის თხისკა არა თხისკას უფრო ასე ვთქვათ კლასიკური თხისკაზე არის ყველა საუბარი უფრო ნელა მოძრავი ტვინის მატარებელია უგუნ ფუნდამენტური მახსოვრობის მატარებელია თხისკა შეიძლება დაჭირდეს ორჯერ ან სამჯერ გამეორება რაღაც საკითხის რომ მან კარგად გაიგოს დავუშვათ რაზეა საუბარი მერწყულს ეს არ ჭირდება მომენტალურად იგებს მაგრამ სამაგიეროდ მერწყულმა შეიძლება მეორე დღეს ვერ გითხრას რაზე იყო საუბარი იმიტომ მეორე დღეს შეიძლება მეორე ყურიდან გამოვიშვას რო თქვენ ეს ინფორმაცია თხისკა შეიძლება 20 წლის მერე
შეხვდეს და ზუსტად გაიხსენოს რაზე იყო საუბარი. ანუ აი განსხვავებული მეხსიერებაა თხისკა შეიძლება ნელა ითვისებს ინფორმაციას, მაგრამ ფუნდამენტურად და მრავალი წლის შემდეგაც ის ახსოვს. აი ეს განსხვავებები უკვე ასევე ამნიშნებს შორის, თუმცა მოითამაშოთ ის რომ თხისკა ზოდიაქოს ნიშანობის ბუნებით მასაკუთრეა ყველაფერი ნახოთ მისი პარტნიორი ჩასმალი მანქანა და შემდგომ როცა მათ ის უმეს მისი ამაში უფრო შვიდას ცნობს თავს. აი მერწყული ამ ხრივ უფრო მეტად კოლექტივისტია, მისთვის ეს ნაკლები მნიშვნელოვანი ფაქტორია. თხისკა ზოდიაქოს ნიშანი, რომელსაც აქ ვარყოფითი ნაკლოვანი თვისებებიც, რასკვლელია რომ თამარ კონტროლი უნდა იყოს მუდმივი სათანადო, ვარყოფითი თვისებებიდან გამოყოთ მაგალითად სიჯეუტა. მეტად ჯეუტა ნიშანი არის მოსვენა არცულს და აქ საერთო თვისებებია ეს მერწყულსა და თხისკას შორის ორივე ჯეუტია, ესეც უნდა აღნიშნოთ. თხისკას ნეგატიური ვარყოფითი თვისებებიდან რომელიც მას ასევე ხელს უსწრებს ხშირად წინსვლასა და განვითარებაში, შეიძლება აუშვოთ ზოგჯერად ჭვიანობა. მერწყულს შეათ მეკითხება რა არის ჭვიანობა. Ну, ახლა ეს არ ნიშნავს, რომ ყველა მერწყული ესეთია, მაგრამ კლასიკური მერწყულზე საუბარი მას ნაკლებად აქვს ეს განვითარებული ეჭვიანობის ელემენტი თხისკას გაცლებით მეტად. ამიტომ აქ მეტად ასე თქვა დაუწესოთ ინტუიცია ჩავთვით რა და იკლოს ცოტა ეჭვიანობამ, როგორც ხელისშემშლმა ფაქტორმა თხისკაში. ნაკლოვანი თვისებებიდან თხისკისა გამოყო ზედმეტი პირდაპირობა. ანუ თუ მეტად დიპლომატია მერწყული, თხისკა პირდაპირია შუბში რო იტყვიან მიახლის ადამიანს, ასაც ფიქრობს კი შეიძლება სწორიც ხარ, სამართლიანიც აბსოლუტურად, მაგრამ ფორმა არ გივარგათ. ფორმით ადვატაც კენებთ ადამიანს და მე უკვე მათგან ფარუმტრებს შეიქმნით. აი აქ ეს ტენდენციები თხოვე რასკვლელია პირობში ყურადღებას თხისკისა. როგორც ხელისშემშლელი ფაქტორები თუ ისინი ვლინდებიან რასკვლელია და ნეგატიური ეს თვისებები ფაქტობრივად თხისკისა შეიძლება აი აქ უკვე ამოვწუროთ. რაც შეეხება იმას, რომ თხისკა მარტო ხელა მებრძოლია, ეს კი უდავოა, იმიტომ რომ იგი ყოველთვის ჯელობს ასე მაქვს ხელი, ფეხი თავი, მე თვითონ ესე უნდა შეგარდეს მისი დამოკიდებელი მოქმედების წარმატებული პრეზუმპცია. საქმისადმი აქ მას ტრადიციულად სერიოზული მედგომა და პასუხისმგებლობის მაღალი გრძნობა და უნარი გააჩნია, რითიც იგი გამოირჩევა ასევე. და თხისკა ზოდიაქოს ნიშანია, რომელიც ნუმრით ესე ვთქვათ, რომ კატეგორიულად ვერ იტანს წყვილს. რაც თორია, იგი ამას ურჩევნა პირდაპირ უთხრა შეიძლება არ მეწონოს, მაგრამ მეტად დააფასებს ადამიანს სიმართლისთვის და დაიჭიროს იგი წყვილზე. რაც შეიძლება შემდგომ საკმაოდ მძაფრი ემოციური რეაქციები კონდეს მას. თხისკას ვაჩვენებს მაქსიმალისტი, იშვიათად მოუპლებს ის წასვლას წარმატებად მეაჩნია. მაქსიმალიზმი ნამდვილად არ არის ცუდი თვისება, იმიტომ რომ იქ მოუპლება მიღწეული აიძულებს მას მეტი ისრომოს, მეტი ისწავლოს და პროფესიონალობას მეტად განვითარდეს. ორი სფერო თხისკათა ცხოვრებაში უნდა იყოს მუდმივად სტაბილური. პირველი პროფესიონალური წინსვლა, კარიული განვითარება, რომელიც არ უნდა შეყოვდეს, შეფერდეს, ამისთვის მუდმივი შრომა და სწავლა საჭირო და მეორე საოჯახო საინტერესო ურთიერთობების სტაბილურობა, რაც შეგაქვთ სიმშვიდე და ჰარმონია. აი ეს ორი სფერო თუ არასტაბილური აქვს თხისკას, მაშინ უკვე ეს იწვევს ემოციურ არასტაბილურობას და ხშირად ხდება მელანქოლიური მდგომარეობის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი. აუშვეთ მეტის რომ თხისკა ზოდიაქოს ნიშანია, რომელიც ძირითადად ცხოვრების უწარმოებებს ახსენებს ცხოვრებაში 29-30 წლის შემდგომ. იქამდე აქვს ანალიზის, დაკვირვების, გამოცდილების, შეძენის, თუგად ექსპერიმენტების და სწავლის პერიოდი დავარქვათ მას. 29-30 წლიდან უკვე ისინი აშკარად გებიან ფეხზე, ასტაბილურობენ თავის ცხოვრებას და უფრო მეტად მიიწევენ წინ. და მოდით ამოშოთ ისიც რომ ეს ტენდენციები დაკავშირებულია სწორედ თხისკას ელემენტებთან, თხისკას ნიშანთვისებებთან თქვენში, რომლის აი პერიოდში ჩვენ ახლა ჯერ კიდევ ვიმყოფები და რომელიც დასრულდება სწორედ 20 იანვარს ანუ შაბათ დღეს და 20 იანვარს მოხდება რა? თხისკას ჩაენაცვლება მერწყული ზოდიაქოს ნიშანი, რომელიც განეკუთვნება ჰაერისტიქიას და შემდეგ ანუ ფაქტობრივად მოვთქვათ ასე 19 თებერვალამდე მაინც პერიოდში იქნება მთავარი მოქმედი პირი ჩვენს მატერიალურ სამყაროში, ანუ ვისი ენერგიები იქნება რომ მეტად გათქვეფილი თითოეულ ჩვენთაგანში, ეს არის მერწყული ზოდიაქო. და აქედან გამომდინარე, ესე იგი მერწყული რასკვლელი ანტიპოდია თხისკის, აბსოლუტურად სხვა თვისებების მატარებელი და ის თვისებები უფრო მეტად განვითარდებიან თითოეულ ჩვენთაგანში. ხა დავუშვათ მოდით ის თქვათ რომ რაც რომელიც ნიშანს არ უნდა იყოს თქვენ, არ აქვს მნიშვნელობა. თუ აქამდე თხისკა უფრო მეტად ახდენდა ზეგავლენას და იმ თვისებებს რომელიც ახლა ჩამოთვალეთ თხისკისა, ის თვისებები უფრო მეტად ასე ვთქვათ ღვივდებოდა თქვენში და უფრო მეტად იმ თვისებების ზეგავლენის ქვეშ იყავით. ეხლა შემოვა მერწყული ზოდიაქო, რომლის თვისებები უფრო მეტად გაღვივდება თითოეულ ჩვენთაგანის ხასიათში, ასე ყველა ხა ჩვენი ხასიათი რაც იყო ის დარჩება და რადიკალური ცვლილებები აქ არ მოხდება, მაგრამ გარკვეული ზეგავლენა ამ ტენდენციების იქნება. უფრო მეტიც, მაგალითად აქამდე თუ წარმატების მიღწევა ჩვენ შეგეძლო ახლოს ერთ თვის განმავლობაში სწორედ თხისკას ორგანიზებულობით, დისციპლინით, შეუპოვრობით, მიზანსწრაფით, მოთმინებით,
ეხლა სხვა პრიორიტეტები შემოდის უკვე ორშაბათიდან 20 რიცხვიდან ჩვენს ყოფა ცხოვრებაში აი ეს პრიორიტეტები იქნება უფრო მეტად მონგებიანი და უფრო მეტად წარმატებული ვინც ამ პრიორიტეტებს დაემორჩილება აი ის იქნება უფრო მეტად ასე ვთქვათ წარმატებული და რა არის ეს კონკრეტულად მერწყული მოდით ასე ვთქვათ მერწყული ძალიან უცნაური ნიშანია როქში ჰაერისტიკიას განეკუთვნება და მას ძალიან უცნაური ასე ვთქვათ მართველი პლანეტა ყავს ურანი. რატო ახლა უცნაური? იმიტომ რომ ურანი, მოდით ასე ვთქვათ, თავის შვილებს ამ შემთხვევაში მერწყულებს ძალიან უცნაური ხასიათით აჯილდოებს და რაში მდგომარეობს ახლა ეს თვით ურანს რო შეხედოთ, ურანი არის ან ძალიან გაცხელებული, ერთი მისი მხარე მუდმივად ამ მხარეს უყურეს მზე და მუდმივად საკმაოდ ცხელია და განათებულია, მეორე მხარე მუდმივად სიმნელეშია და საკმაოდ ცივია. ამიტომ ეს ასეთი ორგვარი ტენდენციები ზოგჯერ ვლინდებიან ასევე მერწყულში, მოით ასე ვთქვათ და თქვენ შეიძლება ნახოთ მაგალითად მერწყული, რომელიც არის დასუფთავებული, დაპეწკინებული, მოწესრიგებული, აი ნუ რო თქვენ კლასიკას ისუფთავისა. და შეიძლება ნახოთ უცებ ეს მეორე მხარე, ანუ მერწყულებისა, რომლებიც მაგათ აბსოლუტურად არ აქცევენ ყურადღებას თავის გარეგნობას, ჩაცმულობას და შემდგომ და შეიძლება მაგათაც მარჯვენა ფეხსაცმელი კონდეს შავი და მარცხენა ყავისფერი და საერთოდ ვერც კი შეამჩნევს, რომ სხვადასხვა ფეხსაცმელი აქვს ჩაცმული. ანუ აბსოლუტურად არ აინტერესებს ეს სფერო რა აცვია და რა დაუშვათ მოდაში არ არის მოდაში ფერთა დაუშვათ შეხამება და შემდგომ აბსოლუტურად ეს მომენტები არ აყოლებს. ნუ შეიძლება ჩათვალოთ ზოგჯერ შეიძლება შეხედოთ მინახავს კიდეც ისეთი მერწყულები, რომელიც ნუ აბსოლუტურად არ ექვემდებარებიან, აი ნუ შეხედოთ გეგონებათ ნუ რაღაც მათხოვრის დონეზე აცვია. ამ დროს ყველანაირი შესაძლებლობები აქვს, უბრალოდ არ აინტერესებს ეს. ანუ ორი ტიპის ესეთი ტენდენციები მერწყულში შეიძლება შესამჩნევი იყოს, მაგრამ თავარი ესე იგი აქ ავნჩვით რომ რადგან ჰაერისტიკია მართავს მერწყულის ზოდიაქოს რა ახასიათებს მას თავისუფლების მოყვარე. ყველას თავისუფლების მოყვარე ნიშანი ზოდიაქოს ნიშნებს შორის ეს არის მერწყული. კატეგორიულად ვერ იტანს, როდესაც ვინმე რაიმე ფორმით ზღუდავს მის თავისუფლებას. უბრალოდ მისი მარგმენების კოეფიციენტი გარკვეული თავისუფლების ნდობის ფაქტორის პირობებში რადიკალურად მატულობს. ამიტომაც მერწყულებს მოდით ეს თქვა ერთ კონსერვატიულ ტრადიციულ ნიშანში ქვეყანაში როგორც არის საქართველო საკმაოდ უჭირთ. რატო? იმიტომ რომ აქ ძალიან იზღუდება მათი თავისუფლება. ჩვენთან მაინც ბევრი რამ ჩარჩოებს ექვემდებარება. და ეს ადვილად სიახლეების შემოტანა არ ხდება. აი მერწყული კიდე პირიქით სიახლის ნიშანია, თავისუფლების მოყვარე ნიშანია. მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ არავინ არ ზღუდავდეს მის თავისუფლებას. და მოდით ასე ვთქვათ, 60% ნობელის პრემიების ლაურეატებისა სამეცნიერო ტექნიკურ დარგში, საგამოგონებლო საინჟინრო სფეროში ეს მერწყულები არიან. მერწყულებმა უბოძეს კაცობრიობას კომპიუტერული ტექნოლოგიები, პროგრამული სისტემები, ინტერნეტ სფერო, აუდიო, მობილური ვიდეო სისტემები, ასტრონომია და ასტროლოგია სხვათა შორის ეს მერწყულთა მოტანილია. ანუ ეს არის ნიშანი გამომგონებელთა, კონსტრუქტორთა, ინჟინერთა, ხო? და აქედან გამომდინარე მას სჭირდება იმისთვის რომ შექმნა შედევრი და ამის შექმნელი რო არის ეს ნიშანი უკვე გასაგებია საჭიროა რა თავისუფლება ამ თავისუფლებას შეზღუდვა არ უნდა კონდეს და იაპონელებმა ყოველთვის კარგად აუღეს ალღო მერწყულის სამთვისებას იაპონურ სერიოზულ ფირმებში ხა მე თავისთავად გქონდა საუბარი იაპონური ესეთ სერიოზული ფირმების წამყვან სპეციალისტებთან და მათ ერთხმად აღნიშნეს აი ეს თავისი დამოკიდებულება ასტროლოგიური მათ შორის არის არ ეგონოს რომ დავშვით იგივე სონის ფირმის ვიცე-პრეზიდენტს ვესაუბრე და არის არ ეგონოს იაპონელები ამას უბრალოდ არ ამზეურებენ და არ ამხელენ და ვერცად ვერ გაიგებთ თქვენ პრომატი ჩვენგან იყვნენ წასულები ადამიანები რომელიც მუშაობდნენ იაპონურ ფირმებში და ვერაფერი ამ დაგვარ ვერ შეამჩნეს მით უმეტეს უცხოელებს ისინი ესეთ რამეს არ გაუმხელენ ეს არ არიან ქართველები გახსოვთ თქვენ ხო თავის დროზე როცა ქართველებმა დაუწყეს ჯუდოში მოგება იაპონელებს რა გააკეთეს მე იაპონური დელეგაცია ჩამოვიდა აქ და ყველაფერი გადააღებინეს ქართულ ასე ვთქვათ ჭიდაობაზე და სწორედ ქართულ ჭიდაობის ილეთებს ვიყენებდით ჩვენ რითიც უგებდით იაპონელებს და მე რა მოხდა იაპონელებმა იპოვეს კონტრილეთები და ამის შემდგომ ძალიან გვიჭირს იაპონელ ჯუდოისტებთან გამკლავება. ნუ ვითომ კარგი გავაკეთეთ გულისხმიერი ხალხი ვართ მივიღეთ სტუმრები ვაკეიპეთ დრო ვატარებინეთ ესეც ვასწავლეთ და რა მე რა ვქენით საბოლოოდ დავმარცხლით ხო იაპონელები ყველაფერს არ გვეჩვენებენ ჩვენ თავისთავად და ამიტომ მით უმეტეს ასტროლოგიაში ზედმეტად ამაზე არ ხმაურობენ შეიძლება თქვენი მუშაობთ იაპონურ ფირმაში და ამის შესაძლებლობა არც იცოდეთ მაგრამ ნუ აი თუ ბატონ ნიკოლეკიშვილს თუ დაელაპარაკებით როცა იგი სახელმწიფო მინისტრი იყო მაშინ იყო ძალიან წკიცურებული ამით თორე იქ ასე შემთხვევით გაერკვა ეს ამბავი ისიც ამასაც არ აეტყოდნენ მაგრამ ნუ
უბრალოდ მოთმინების ფიალა აებსო და დებდნენ ხელშეკრულებას იაპონიასა და საქართველოშიც იდებოდა ხელშეკრულება, რის გამოც ესე იგი მას დაჭირდა საკმაოდ დიდხანს ლოდინი. ეს ხელშეკრულება ვერადი ვერ გაფორმდა და ნუ ახლა როცა მოთმინება ამოეწურა და ნუ ახლა უკითხა ბოლო-ბოლო რა შეა საქმე და რატო ამდენ ხანს არ ვაწევთ თუმცა ყველაფერი მზად არის, აი მაშინ გაარკვია თურმე, მაშინ უკვე უთხრეს გამხილეს, რომ ესე იგი იქაურმა ასე ვთქვათ ასტროლოგმა უთხრა რომ აი ჯობია ამ საათიდან ამ საათამდე მოხდეს გაფორმება რომ ამ ხელშეკრულებამ კარგად იმუშაოს და ნუ ეს სანამ ეს არ მოხდა იქამდე ხელი არ მოაწერნეს ხო ასევე თემურ ციკლაური ცნობილი ჩვენი მომღერალი როცა ხილერებთან ყოფებოდა მოიხსენებათ ფილიპინებზე არიან ესეთი თვითნასწავლი დიდი ასე ვთქვათ ოსტატები რომლებიც უსიცხლო ოპერაციებს ატარებენ და 10 დღე ალოდინეს და ოპერაცია დამთავრდა 9 საათში და უმტკივნეობა იყო აბსოლუტურად უსიცხლო და როცა მას გაუკვირდა რომ 10 დღე რისთვის იყო კი მაგრამ იქ როცა შეიძლება და ამის 9 საათში დამთავრება მათ უთხრეს თვარე არ იყო შესაბამის ფაზაში და ამას ველოდებოდით ანუ ის თქმა მინდა რომ მათ ძალიან კარგად იციან ყოველივე ამის შესახებ და პრაქტიკულ ასტროლოგიას ძალიან კარგად იყენებენ on ამაზე არ ხმაურობენ განსხვავებით ჩვენგან და არავის სხვას მეტ-უმეტეს უცხოელებს არ უმხელენ მაგრამ ნუ ერთხელ იყო ესეთი შემთხვევა როცა ვიცე-პრეზიდენტს ვესაუბრე სონის და ძალიან საინტერესო ინფორმაცია მომაწვდა მაშინ მან და მითხრა მიამბო რომ აი მაგალითად როგორ იყენებენ ისინი პრაქტიკულ ასტროლოგიას და მithumetes მერწყულებთან მიმართებაში. ნუ მოდით ასე ვთქვა, ჯერთი როცა PR კომპანიაა და ნუ ეხლა რასკვლია გამოვიდა პროდუქცია რაღაცა, ხო, ფირმას ჭირდება ამის დაპიარება, რეკლამირება, პროპაგანდა და შემდგომ. იქ არავითარ შემთხვევაში არ გაუშვებენ მაგალითად ქალწულს ან თხიცრკას, არა. აუცილებლად გაუშვებენ ტყუპების ზოდიაქოს ნიშანს, რატო? იმიტომ რომ ტყუპებს აქვთ 12 ენა, არნახულად სასწაულად დიდი ორატორია და შავზე თეთრზე დამტკიცება მას არ გაუჭირდება. ძალიან מחული ტვინის პატრონი და რაც უნდა კითხვა მის ყველა სიტუაციიდან გამოძვრება უპრობლემოდ, თუმცა ამაზე უკეთესი PR კომპანიის ჩამტარებელი სხვა არ არის. ამიტომ იყენებენ ტყუპებს ყოველთვის, ასე ვთქვათ, PR-ისთვის და რეკლამისათვის, მაგრამ ტყუპებს არ მიაკარებენ კანცელარიას, სადაც დევს საბუთები უმნიშვნელოვანესი, არ მიაკარებენ ფინანსებს. აქ თავარი მოქმედი პირი არის სწორედ ქალწული და თხისქა, რომელსაც ყველაფერი დალაგებული აქვს, აი რომ ნახოთ ესე როგორ არის დალაგებული მათი უჯრები, ერთ სიამონებაა, მინდა თქვა, ალბათ ვიღაცისთვის სიამონება, ვიღაცისთვის არა. მაგრამ ამაზე დანუმრილი აქვს ყველაფერი, ზუსტად იციან რომელიც საბუთი სადევს. იქ თუ შეიყვანთ ტყუპებს, ჩათვალეთ რომ ვერც ერთ საბუთს ვერასოდეს ვერ იპოვით. და რა შეეხება მერწყულს, აი მერწყულთან დაკავშირებით იყო ძალიან საინტერესო ინფორმაცია, თვითონ დამფუძნებელი მორიტა სონის ასევე მერწყული იყო, მინდა გითხრათ და ძალიან საინტერესო იყო ის რომ ესე იგი ინფორმაცია მოგვაწვევს ესეთ როგორ მუშაობენ მერწყულებთან. აი მაგალითად მერწყულებს დაებარებენ და ეთქვიან რომ მათ ჭირდებათ რაღაც ახალი პროექტი. დაუშვათ რომელიც ნუ რაღაც თემასთან იქნება დაკავშირებული. მერწყული დაფიქრდება და თქვენ ესე იგი ეკითხებით მას რომ აი რამდენი ხანი გინდათ ამ პროექტის განსახორციელებლად. ნუ დაუშვათ მერწყული გეტყვით რომ ჭირდება 3 თვე. 3 თვე მაგალითად ფირმა Sony აბსოლუტურად ანთავისუფლებს ამ მერწყულს თავისი ყოველდღიური საქმიანობისაგან აძლევს სრულ თავისუფლებას. რატო? იმიტომ რომ მათ იციან რომ თუ მერწყულს მისცემ თავისუფლებას, მაშინ ის მოიტანს შედევრს და ეს შედევრი მოიტანს უზარმაზარ თანხებს ამ ფირმაში და ეს არაერთხელ განხორციელდება კიდევ. და სადმოუვა ის აზრი თვითონ მერწყულმა არ იცის. თავი ერთ-ერთი პირობა რა რომ იყოს თავისუფალი, ხო? ახლა თუ გავიხსენოთ ჩვენ მოვლენებს ისტორიიდან, ნუ ისიც ვიცით რომ თომას ედისონი მერწყული თავის დროზე უყურებდა ფანჯარას და უცებ დაეძახა ევრიკა. ანუ მან დაინახა როგორ იყოს მოქმედების პრინციპი, როგორია ვთქვათ ნატურის. აქედან გამომდინარე მე უკვე განავითარა ეს სფერო და მოგვიტანა სინათლე. დიმიტრი მენდელეევი, რომელიც ასევე მერწყული იყო, მოიხსენებათ და ეს ის პიროვნება იყო, რომელმაც სიზმარში დაინახა პერიოდული სისტემა ქიმიური ელემენტებისა, ხო? აი ეს არის მერწყული, რომელსაც თვითონ არ იცის სადმოუვა იდეა. ერთ-ერთი პირობაა საჭირო, შეიძლება წყალში იყოს ამ დროს, შეიძლება მთაზე იყოს, მთაში იყოს, ასული შეიძლება წყლის ქვეშ იყოს, თავარი არის რა იყოს თავისუფალი. ამიტომ იაპონელები აი ეს სტილში მუშაობენ, ამიტომ თუ მერწყულები ყავთ, შემოკარგებო მიეცით მათ სრული და მიეცით დავალება, მეეცით თავისუფლება ჩარჩოებში ნუ ჩასვავთ. მაშინ ნახეთ მარგი კმენების კოეფიციენტი როგორ გაიზრდება მისი მუშაობისა. თუ თქვენ ჩარჩოებში ჩასვავთ, ჩათვალეთ რომ ნახევარსაც ვერ გამოვლენს იმ ნიჭიდან და პოტენციალი და რაც მერწყულს გააჩნია. მერწყული ზოდიაქოს ნიშია, რომელიც ამეტარებს თქვენში უმაღლეს ლოგიკურ აზროვნებას და გონებამახვილობას და გაითვალისწინეთ ეს, იმიტომ რომ მერწყულის გონება არნახულად ძლიერია.
და მე ვთვლი ესე და არ მარტო მეთვლი ასტროლოგია თვლის ესე რომ მინიმუმ მოდით ესე ვთქვათ 10 წლით მაინც უსწრებს ზოგად კაცობრიობას აზროვნებას მერწყული. იმიტომ მერწყული რასაც ეხლა ფიქრობს ჩვენ ამას მიხვდებით რომ ეს სწორი იყო და კარგი იყო 10 წლის მერე. დღეს ვერ გავიგებთ ამას. იმიტომ რომ ეს წინ არის თავისი ხედვით და აი ჩვენ მიხვდებით მოგვიანებით. ამიტომ მერწყულები ხშირად იჩაგრებიან განსაკუთრებით კონსერვატიულ ქვეყნებში, იმიტომ რომ მათ ვერ უგებენ. და ითვლება რომ ის მოტანილი იდეა საინტერესოა, მაგრამ არ არის ჯერ საზოგადოება მზად მის მისაღებად. ამიტომ ძალიან ხშირია ის შემთხვევები, როდესაც მერწყულის იდეები სადმე დაიდება და მერე გაახსენდებათ მრავალი წლის მერე, რომ აი ეს თურმე როდის ქონდა ჩვენ ეს იდეა. ამიტომ ამ ხრივ ასე ვთქვათ გავითვალისწინოთ რომ ტვინი აქ არ ნახულად მაღალი თქვა და ძლიერი ენერგიის მატარებელი და ძალიან საინტერესო ახალი ორიგინალური იდეების მომტანია გენერატორი აქვს კინვალის იდეებისა, მაგრამ ხშირად მათ დროულად ვერ უგებენ. ესეც უნდა გავითვალისწინოთ, მაგრამ თუ გაუგებენ, გარწმუნებით რომ იქნება რაღაც გენიალური იდეა ერთი მეორე ზოგადად მისი. და მოდით დავუშვათ ისიც რომ მერწყული ზოდიაქოს ნიშანია, რომელიც ცნობის მოყვარე. ყველაფერი აინტერესებს ყველა და ეს თვისებები რაც ყველა უფრო მეტად გაძლიერდებიან მოხულის ერთის განმავლობაში. სამყარო იქნება გაჟღენთილი სწორედ ამ ენერგიებით. ამიტომ თვითონ ჩვენთაგანი აღმოჩნდება ფერხულში ამ მერწყულისებრ ტენდენციებისა და ენერგიებისა. და მოდით დავუშვათ რომ ძალიან ცნობის მოყვარე. ყველაფერი აინტერესებს ჭირდება, არ ჭირდება მშობა არ აქვს. მერწყულს უნდა მოიცვას ფართო სპექტრი ინფორმაციის, უნდა რომ დახვეწოს თავისი ინტელექტი, ამიტომ ყავს ინტელექტუალურად დახვეწილ ადამიანებთან მას ურთიერთობას. ხო შეიძლება აღმოჩნდეთ რომ კარგი დიპლომატია. აი დიპლომატიურ სკოლებსაც ასევე მართავს მერწყული ზოდიაქო იცის სად დაიხევს უკან, სად ნეიტრალური პოზიცია დაიკავოს, ეს არ არის თხის კარ, რომელიც პირდაპირ შუბში გეტყვის რასაც ფიქრობს, არა. შეუძლია მას ცოტა რბილად ასე ვთქვათ გაალამაზოს სიტუაცია და უფრო რბილად გადაწყვიტოს საკითხები. ეს ნეჭი მას აქვს. აღმოჩნდეთ რომ ძალიან კარგი მეგობარია. ტრადიციულად ცდილობს უანგარობის და ერთგულების პრინციპებზე აგოს მეგობრული ურთიერთობები. ამ პრინციპებით აგებული მეგობრული კონტაქტი იქნება ყველაზე მყარი და სტაბილური ყველა სხვა სახის კონტაქტებისგან განსხვავებული და საერთოდ მეგობრობის სიმბოლოა, მეგობრობის ნიშანია, შეიძლება ესე ვთქვათ. მერწყული ზოდიაქოს ნიშანია, რომელიც უპირისპირდით ამოდით აღმოჩნდეთ რომ თავისული სკვეთებით რეფორმატორია, ნოვატორია. და ამიტომ სულ ცდილობს რომ ორიგინალია, მოდით ეს ვთქვათ, ცდილობს რომ რაღაც ახალი, არაჩვეულებრივი, ეგზოტიკური შემოიტანოს ამ ცხოვრებაში. მე და ისიც გითხრათ რომ აი მაგათაც დიზაინერები, მერწყულები, იგივე პაკო რაბანი თუნდაც და ბევრი სხვა გამოირჩევიან ესეთი ავანგარდული მიმართულებები და მერწყულის მოტანილია სხვათა შორის აი თმები რო აქვთ ესე ყალზე მოგეხსენებათ გინახავთ და სხვადასხვა ფერში შეღებული ეს მათი სტილი ასე ვთქვათ. ჯინსების თავის დროზე გახევა შარვლის და შემდგომ აი ესეც მერწყულთა ასე ვთქვათ სტილისტიკაა და მოდაა და არც არის გასაკვირი ხა ეს მისი სტილია და თქვენ ახლა გაითვალისწინეთ მერწყული ეპოქალური ნიშანი ამჯერად და რატო? იმიტომ რომ მოდით ასე ვთქვათ 2002 წლიდან უკვე მასობრივად ჩვენ შევედით მერწყულის ეპოქაში პირველი ასე ვთქვათ ელემენტები იყო უფრო ადრე მერწყულის ელემენტები სადღაც 90-იანი წლებიდან უკვე გახდა თვალში საცემი როდესაც მოიხსენებათ განვითარდა კომპიუტერული ტექნოლოგიები არა ვთქვათ არანორმალური ტიპით განვითარდა ეს ყველაფერი აუდიო მობილური ვიდეო სისტემები შემოვიდა დიდი რაოდენობით ანუ რაღაცა იყო ტექნიკური ბუმი არაჩვეულებრივი ხო ეს უკვე 90-იანი წლებიდან უკვე იყო პირველი ელემენტები როცა უკვე კაცობრიობა გადავიდა მერწყულის ეპოქაში. ჩვენ აქამდე ვიყავით 2000 ბოლო 2000 წლის განმავლობაში თევზების დიდ ეპოქაში, რომელიც მოიტანა ქრისტიანობა მათ შორის და ბევრი სხვა საინტერესო რელიგიური ელემენტები, მაგრამ უკვე 90-იანი წლებიდან შემოვიდა მერწყული ავანგარდისტი, რომელმაც შემოიტანა ტექნიკის არანორმალური განვითარება. თანამედროვე ხედვა ყველასა და ყველაფრისადმი ამ ხედვას აქვს თავისი პლუსები და მინუსები, მაგრამ ტექნიკური ორიენტაცია რო წინა პლანზე წამოვიდა, აქ ორი აზრი არ არის. და სხვა შორის აი ლიბერალური აზროვნება და უშუალოდ დემოკრატიული პრინციპები ესეც მერწყულის არის. მინდა გითხრათ, უბრალოდ სხვა საქმეა, რომ რამდენად ახლა და უშუალოდ კლასიკური ტრადიციულ ქვეყანაში ლიბერალური ხედვები, უშუალოდ გენდერული თანასწორობის ელემენტები და შემდგომ ვისთვის რომ რამდენად მისაღებია, რამდენად არა, ეს სხვა თემაა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მერწყულმა 90 წლებიდან შემოიტანა ეს ტენდენციები, რომ დემოკრატიული პრინციპები წინა პლანზე, ლიბერალური ხედვები სოციუმის და უშუალოდ კუთხით წინა პლანზე გამოეწია ეს თანამედროვე ტექნოლოგიებთან ერთად. ეს სწორედ მერწყულის ელემენტებია ხასიათისა ზუსტად და ეს იქნება ოხოს ერთვის განმავლობაში ასვე წინა პლანზე, თუმცა ჩვენ მაინც შევედით ეპოქალურ პერიოდში, იმიტომ რომ 2002 წლიდან უკვე განსაკუთრებით
განსაკუთრებით გაძლიერდა ეს ტენდენციები, მაგრამ პირველი ასეთ საწყის ელემენტები დაიწყო 1990 წლიდან, როდესაც ეს ყოველივე გაძლიერდა და ჩვენ შევიდით 2160 წელი გაგრძელდება ეს დიდი ეპოქა მერწყულისა. და მთლიანობაში ამან არის ზუსტად რომ აღრია ქვეყანა. ხშირად მეკითხებოდნენ ამას რომ რატო ავირიეთ ესე. თორე ხა იმის გარდა რომ დავუშვათ უნიათო მთავრობები ყავდა და შემდგომ ეს ცალკე თემაა პოლიტიკური ამ წმინდა ასტროლოგიური კუთხიდან მინდა დაგანახოთ რომ მარტო ჩვენ ქვეყანა არ აერია, საერთოდ სოფლიო აერია, ბუნება აერია. რატო? თორე ჩვენ შევედით ახალ ეპოქაში და ეპოქალური გადასვლები ყოველთვის ბუნებასაც ხრევს და საზოგადოებასაც ხრევს და მსოფლმხედველობას და ასე შემდგომ და ამიტომ ეს იყო მიზეზი იმისა თუ რატო არ აერია ყველაფერი. უცებ ოჯახის ინსტიტუტი გადავიდა მეორე პლანზე, ლიბერალური პრინციპები წამოვიდა წინა პლანზე, დემოკრატიული პრინციპები. აქ უცებ უფროსუმცროსობის ინსტიტუტიც აღარ არის ისეთი მკვეთრი, ასე ვთქვათ, წამოვიდა თქვენობის, მაგალითად შენობის, ასე ვთქვათ, პრინციპი, ურთიერთობისა და ბევრი სხვა ისეთი რამ შეიცვალა, რაც სწორედ მერწყულისებრია. მერწყულს არ უყვარს ზედმეტი, ასე ვთქვათ, რაღაც ესეთი თქვათ ტენდენციების გამოვლენა, რომელიც ჩვენში იყო განსაკუთრებით მიღებულია, უფროსია, უმცროსია და შემდგომ არა. მერწყული უფრო თulis რომ ყველა მისი ძმა არის, ყველა მისი მეგობარია, ყველა თანაბარია. თანასწორუფლებიანობის პრინციპებია წინა პლანზე და ამიტომ თანდათან მთელს სამყაროში წამოვიდა ეს პრინციპები. ახლა ვის მოწონს, ვის არ მოწონს, მეორე ცალკე თემაა, მაგრამ ეს მერწყულის მოტანილია. ყოველივე ეს მისი პრინციპებია. და მოდით დავუშვათ ის რომ მერწყული ზოდიაქოს ნიშანია, რომელსაც რასკვლელია გააჩნია უარყოფითი ნაკლოვანი თვისებების და რომელთაც კონტროლი აუცილებელია. თუმცა სანამ უარყოფით თვისებებზე ვისაუბრებთ, ჩვენ აუშვათ რომ იგი პირველში რეფორმატორია, ხო? ნოვატორია, დაინტერესებს ყველაფერი ახალი არჩეული ეგზოტიკური ლტოლვა სიახლეებისადმი მერწყულს იმდენად მაღალი აქვს, რომ ამ შედეგად შეიძლება ზოგჯერ მინდა გითხრათ, მისი საქციელი შეიძლება წინასწარ გამოსაზრდელი და აბსოლუტურად ექსცენტრული აღმოჩნდეს. უცებ შეიძლება მერწყულმა მაგალითად კონიაკს დააყოლოს რძე. ან ჟაკეტი უგულმა ჩაიცვას, რაც ყოველად გაუგებარი და მეუღებელია საზოგადოებისთვის, მაგრამ სავსებით ნორმალურია რეფორმატორული სულისკვეთების მუდმივი სიახლეების მაძიებელი მერწყულისათვის. თორე თქვენ და ახლა შეიძლება თქვენ თუ ხართ ხისკას არსოებს არ დაინტერესებს, როგორც მიღებულია, ის აინტერესებს. ძალიან სკრუპულოზურია და ძალიან ტრადიციულია, ესე იგი უნდა ჩაიცვათ ჟაკეტი ესე, ხისკა ჩაიცვებს ასე და არასოდეს არანაირი სხვა კითხვას არ დასვავს. მერწყული არა. მერწყული ეთქვის კი ბატონო, ჟაკეტი რო ესე ჩავიცვა გასაგებია, მაგრამ აუკუღმა რო ჩავიცვა, რამე სხვა ეფექტი მექნება? მისი სულისკვეთება მეცნიერისა, მაძიებლისა რაღაც სიახლეებს ყოველთვის ითხოვს ექსპერიმენტებს. ამიტომ მაგალითად ხა ზოგადად ვიცით რომ რძე არ უნდა დალიო კონიაკის მერე, მაგრამ მერწყულსაც არ აკმაყოფილებს ზოგადად ეს ვიცით. მას აინტერესებს პრაქტიკულად გამოცადოს. აი რძე კონიაკის მერე რა გემოს გვაძლევს და კარგია თუ ცუდია. აი ეს უნდა მოსინჯოს აუცილებლად. ამიტომ უყარს ხშირად კოქტეილები, ხო თემურ ციკლაურზე ვამბობდი და კიდევ ერთხელ ამშვენო თემური მაგალითად დილით წიწაკას აღოლებს ჩაის, რაც ახლა ჩემთვის კატეგორიულად მიუღებელია, მაგრამ ნუ მას ეს მოწონს ორიგინალურია რაღაც ახალი არაჩვეულებრივია და შემდგომ, ხო? ეს მერწყულების სტილია, ამიტომ არ გაიგებდით, როცა გაქვთ საქმე მერწყულებთან, მზად იყავით ყველა სახის ექსცენტრული სიახლეებისათვის, ეს მათი სტილია. მე ვარ ნამყოფი მაგალითად ერთ-ერთ მერწყულთან, რომელსაც ნუ საოცარი სახში გამოგონებები აქვს და ყოველ რაღაც ამა თუ ხმაზე და ამა თუ გაფიქრებაზე რაღაცა უკრავს, რაღაცა იქ უსტვენს, რაღაცა ფერები იცვლება, ანუ რაღაც სასწაული რაღაცები ხდება სახში, ხო? ესეც მერწყულია. ეს მათი სტილია. ამიტომ არ გაიკვირდეთ თუ ასე ვთქვათ რეფორმატორული სულისკვეთება მისი ზოგჯერ ექსცენტრიზმში გადაიზრდება, ესეც მერწყულის ელემენტებია. და ეხლა მოდით ვთქვათ ასე მერწყულსაც ყველა გავაჩინა ნეგატიური თვისებები, როგორც ამშვენეთ, ამ თვისებებში ჭირდება უცებად კონტროლი, საერთოდ რა აქვს აქ დავუშვათ უარყოფით თვისებებიდან მერწყულს და თხისკას, ეს არის სიჯუოთ, როგორც ამშვენეთ, ხო? შემდგომ ნაკლოვანი თვისებებიდან ზოგჯერ გამოყოთ ვთქვათ სიზარმაცის ელემენტები, აქ ხოლმე ამის სიზარმაცის ელემენტი და არ გაიკვირდეთ კლასიკურ მერწყულზე აყვონ საუბარი. ზოგჯერ შეიძლება მერწყული ხოთ იმის რომ არის დემოკრატი თავის სულისკვეთებით და ვერ იტანს ვერანაირ დიქტატორებს, მაგრამ არ გაიკვირდეთ თუ ზოგჯერ შეიძლება მერწყულშიც იპოვოთ დიქტატური ელემენტი, იმიტომ რომ მერწყულის საწინააღმდეგო ნიშანი 12 ზოდიაქოს ნიშანს შორის არის ლომი. ყველაზე დიდი დიქტატორი ზოდიაქოს ნიშნებს შორის, ხო? ამიტომ თქვენ რომ ამოჭრათ დაუშვათ ზოდიაქოს 12 ნიშანი ბურთის შექმნით მისგან აღმოაჩენთ რომ ერთ გეოგრაფიულ ზოლზე იყოფება მერწყული და ლომი. აქედან გამომდინარე, ესე იგი ხშირად ხდება ესე რომ ლომს შეიძლება გადაუვიდეს, ასე ვთქვათ, ეს გადაესხას წყალი მერწყულისა და აიპოვოთ ესეთი ლომი, რომელიც ძალიან დემოკრატიულია და გაგიკვირდებათ, იმიტომ რომ ლომზე კითხულობთ თუ დიქტატორია და უცებ ხედავთ ძალიან დემოკრატიულ ლომს და შეიძლება იპოვოთ დაუშვათ მერწყული, რომელიც ძალიან დიქტატორია.
დიქტატორული ელემენტების მატარებელია, იმიტომ რომ იმას გადაესხა წყალი მისი ასე ვთქვათ საწინააღმდეგო ნიშნისა და ეს თვისებები ლომსა აქ აუცილებლად გარკვეული მერწყულის თვისებები უბრალოდ რამდენად განვითარებულია ეს არის თავარი. შეიძლება განვითარებული იყოს და არ ჩანდეს წინაპლანზე. მერწყულსაც აქ ავსის მოწინააღმდეგე ნიშნის, ანუ ლომის თვისებები აუცილებლად, მაგრამ რამდენად განვითარებულია და რამდენად ვლინდება ამაზეა დამოკიდებული, ამიტომ შეიძლება ესეთი მერწყულის ნახოთ, რომელიც დიქტატორია თვისებებით, მაგრამ ძირითადად ეს მათ არ ახასიათებს. ძირითადად ეს ნიშანი მაინც უფრო დემოკრატიული პრინციპების მატარებელი და უარყოფით თვისებებიდან გამოყოთ ეს სიჯულეთან და ერთად სიზარმაცესთან ერთად სულ სწრაფობა. სულ სწრაფია, ყველაფერი უცებ უნდა ჩქარობს და ამის გამო შეიძლება შესტოების დაუშვას მან და ნეგატიური თვისებებიდან გამოყოთ მისი ფულის ყარათო ხარჯვა გადაწილება, რის გამოც გასავალი მეტი აქ შემოსავალზე და შემდეგ პრობლემებს უქმნის როგორც მისი ოჯახის ბიუჯეტს, ასევე პირად ბიზნესს და ესეც ნაკლოვანი თვისება, რომელზეც გამოსწორებაზე რაც ყველა მერწყულებმა უნდა იმუშაონ, მაგრამ ისე თქვა ამიდა ეს თვისებები ახლა უახლოეს ერთ თვის განმავლობაში უკვე 20 რიცხვიდან მოიმატებენ. თუ აქამდე წინა პლანზე იყო თხის ქასყა ერთიანობა ყველგან და ყველაფერში და მოთმინება და ის ხო წარმოგვიდგენთ. ეხლა მოიმატებს სულ სწრაფობის ელემენტი, ეხლა მოიმატებს უყაერათობის ელემენტის საზოგადოების შესწორად ამ ზეგავლენისთან იქნება დაკავშირებული და ნეგატიური თვისებებიდან მერწყულის სამოდით გამოყოთ მისი ზედაპირულობა. უამრავი რამიც ეს გასაუგებლად ბევრი, მაგრამ ხშირად ზედაპირულად და არაღრმად. ეს ყველას არ ეხება, მაგრამ ეს ტენდენციები ახასიათებს ხშირად ამ ნიშანს და კიდევ ნეგატიური თვისებები და მერწყულისა გამოყოთ ასევე მისი 10 საქმის ერთად დაწყების თეულობა. საიდან წარწერის მეორეს, მეორაკვალებს, მესამეს, რის შედეგად შეიძლება ხშირად ვერც ერთი ვერ მიყვანოს ბოლომდე და ხარისხიანად. ამიტომ ტრადიციულად ურჩევ ყოველთვის მერწყულებს მოგიდეთ ხელი ერთ, მაქსიმუმ ორ საქმის და თქედან ერთი მაინც მივიდეს ბოლომდე და ხარისხიანად. ეს ნეგატიური თვისებები რაც ყველა მერწყულისა ითხოვენ ყურადღებას, რათა ცოტა ხელი შემშელი ფაქტორები არ აღმოჩნდნენ ისინი. დანარჩენ თემებს, რომელსაც თქვა ჩვენ გვაქვს ხა წინ და მას შორის მერწყული არ გვაქვს დამთავრებული, ჩვენ ვისწავლებთ ცოტა ხნის შემდგომ, ძალიან მალე. ეხლა გვაქვს სარეკლამო პაუზა ტელეკომპანია კავკასიის ეპიცენტრში და შემდგომ უკვე გავაგრძელებთ ჩვენ საუბარს. ჩვენ ახლა ცოტა ხნით გავდივართ რეკლამაზე. ჩვენ ეპიცენტრში ვართ, რეკლამა სწრაფად გაერბინა, ტელეკომპანია კავკასია, პროგრამა ჰოროსკოპი, მე წამყვანი მიხეილ საგარელი და საუბრობდით ჩვენ იმ ზოდიაქოს ნიშანზე, რომელიც შემოდის უკვე ორშაბათს 20 იანვრიდან და ნუ ყოველ შემთხვევაში 19 თებერვალამდე მაინც იქნება ჩვენი მასპინძელი, ჩვენს მატერიალურ სამყაროში და მისი ენერგიები და მისთვის დამახასიათებელი თვისებები პირველში იქნება ყველაზე მეტად წარმოდგენილი თითოეულ ჩვენთაგანის, ასე ვთქვათ, ცხოვრებაში, მოვლენებში, რომელიც ჩვენ სირგლე განვითარდება ამ პერიოდში და მოდით ასე ვთქვათ, აღვნიშნეთ მისი მათ შორის მერწყულის ვარავითი თვისებები, აღვნიშნოთ ისიც, რომ მერწყულის მათ შორის პირველ რიგში დემოკრატია. იგი ამბობს, რომ მე შენს ეგირჩევ, მაგრამ შევგოს გინდა თავის პარტიას იგი უთხოვს ყოველთვის სხვას და ეს მისი ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, პოზიტიური მხარეა. რეალურად ვიმეორებ შეგადაში ხვდებიან დიქტატორები, მერწყულები, დავით აღმაშენებელი მაგალითად, ხო, დიქტატორული ელემენტების მატარებელი უდაოდ იყო, მაგრამ მერწყული იყო და საკმაოდ ჭკვიანი, ეს წავნიშნო თავისთავად და ნუ თავის დროზე მან მიიყვანა საქართველოს ყველაზე დიდ, ასე ვთქვათ, დიდებამდე, თუ შეიძლება ესე ითქვას, აღშენებლობამდე და მაგრამ დიქტატორული ელემენტების გამოყენებით თავისთავად სხვანაირად ახლა მაშინ ვერც მოხერხდება და ალბათ და აუნიშნოთ ის, რომ მერწყული ზოდიაქოს ნიშანია, რომელიც პირველ რიგში შეიძლება ესე ვთქვათ, სამართლიანი ნიშანია, ვერ იტანს ვერანაირ ფორმის უსამართლობას და ყველგან და ყველაფერში აძლევს ასევე სულიერ ჰარმონიას. ეს მისთვის დამახასიათებელი თვისებებია, ეს მერწყულის ელემენტებია ხასიათის შტრიხების ამ ნიშნისა, რომელიც იქნება უახლოეს ვიმეორებ ერთი თვის განმავლობაში წინა პლანზე წამოწეული და გავითვალისწინოთ, შეიძლება გყავთ შვილი მერწყული, შეიძლება გყავთ მეუღლე და ასე შემდგომ, რომ არ შევეზღუდოთ იმას მაინდა-მაინც თავისუფლება. იცოდეთ, რომ ძალიან სწრაფი გონების მატარებელი, მათ შორის პედაგოგებმაც უნდა იცოდნენ, იმიტომ რომ მერწყულთან თუ დაიწყებს საუბრას, თუნდაც ბებიებმა, ბაბუებმა, რატომ? იმიტომ რომ თუ თქვენ დავიწყებთ დაუშვათ ზღაპარს უყვებით მას და დაიწყებთ იყო და არა იყო რა. მერწყული უკვე გატრიალებული აღარ გისმენთ. ეს მას არ აინტერესებს. მასთან საუბარია საჭირო ძალიან მოკლე, ლაკონური, სწრაფი და კონკრეტული. იმიტომ რომ აქ ეს დიდხანს ვერ მოითმეს, ეს სულ სწრაფია. ამას უნდა ესე სწრაფად უნდა თუ დავუშვათ კითხულობს ზღაპარს. ცოტა სწრაფად წაიკითხეთ, რომ მას არ კონდეს საშუალება ყურადღების გადართვის რაიმე სხვა სფეროზე. თორე თქვენ თუ ნელა დაუწყეთ მას საუბარი, უკვე ეს ყურადღება სხვაგან არის გაფანტული. აი ამ ტენდენციას მიაქცევთ ყურადღება ეს დამახასიათებელი ელემენტები მისი გონებიდან გამომდინარე. თუმცა ნიშნავენ რომ კონტაქტურია, კომუნიკაბილურია, კი ბატონო ეს კი. მაგრამ ყოველთვის ზად იყავით ორიგინალობისთვის და უჩვეულო საქციელისთვის
მერწყულისა, იმიტომ რომ მერწყული ყველგან და ყველაფერში და თითოეულ ადამიანში ეძებს რაღაც ახალს, ორიგინალურს, არაჩვეულებრივს. ძალიან აფასებს ინტელექტს ადამიანებთან, უყვარს ინტელექტუალურად ჭკვიან ადამიანებთან ურთიერთობა. ეს მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და დაუშვათ გაცილებით მნიშვნელოვანია მისთვის მენტალური ერთიანობა ადამიანთან დაუშვათ. რაღაც საინტერესოზე საუბარი, ვიდრე მაგალითად რაღაცა სხვა საკითხები და სხვა თემები. ხა თუ მაგალითად მორიელისთვის პირველ რიგში მნიშვნელოვანია ინტიმური მხარე, სექსუალური ცენტრი მუშაობს პირველ რიგში. აქ მუშაობს გონება, მენტალური მხარე. ამიტომ პირველი და უმთავრესი მისთვის არის მენტალი და მე ყველა სხვაფერი სხვა. ანუ გონებრივი მონაცემები ადამიანის. ამით აფასებს იქ პირველ რიგში ადამიანს. ეს მერწყულის ელემენტებია, მისი თვისებებია, მისთვის დამახასიათებელი პლუს-მინუსებით, რაც ჩვენ ესე იგი გველოდება შემდგომ პერიოდში, თუმცა ჯერ ოცამდე ვიყოფებით ხისკას მეტად კონსერვატიულ ტრადიციულ ნიშანში და ესეც გავითვალისწინოთ. ამიტომ თუ თქვენ გაქვთ რაღაც ექსცენტრული ელემენტები, დემოკრატიული პრინციპები, ამის გაგება საზოგადოებაში უფრო ადვილად მოხდება 20 იანვრის შემდგომ და არა ახლა. ამიტომ არის ზუსტად რომ მე ხშირად უკიჟინებ გახსოვთ ალბათ ჩვენი გადაცემებიდან, როცა ჩვენი სამთავრობო სტრუქტურებს, იგივე პარლამენტარებს და შემდგომ ეს გასათვალისწინებელი. ახლა მაგალითად თქვენ თუ გინდათ მიიღო დემოკრატიული კანონები, რომ ეს დემოკრატიული ლიბერალურ პრინციპებს ექვემდებარება, აი ახლა ზუსტად ახლა საჭირო დაუშვათ იგივე თუნდაც აი გეი პარადებს რო აწყობდნენ და 17 მაისს უნდათ ხო დაუშვათ 17 მაისი არის მზე გადის კურო ზოდიაქოში რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე კონსერვატიული ტრადიციონალისტი ნიშანი ამ დროს არ გამოვა არანაირი გეი პარადები შემოკარგება აი მერწყულის პერიოდში კი ბატონო აი ამ პერიოდში კი ყველა სახის ლიბერალური ელემენტი გაცლებთ უფრო ადვილად გავა მაგრამ ისე არა მაშინ როცა რაღაც კონსერვატიულ ნიშანში გადის მზე და ამიტომ აი ეს ბევრი ტენდენცია თქვენ და კიდევ თუ მინდა პარლამენტარებს მიმართ თქვენ თუ გინდათ ლიბერალური კანონების მიღება აი ახლა 20 იანვრიდან 19 თებერვალამდე ეს არის საუკეთესო დრო და თუ გინდა ძალიან კონსერვატიული კანონების მიღება ამ პერიოდში ეს არ გამოვა ამისთვის კარგი იყო აქამდე პერიოდი 20 დაუშვათ 20 დეკემბრიდან 20 იანვრამდე. აი კონსერვატიული სტილის კანონები ძალიან კარგად გავიდოდა. ამიტომ აი ამის ელემენტარული ასტროლოგიის ცოდნა გაუადვილებდა მათ შორის მთავრობასაც რასკვლელია მეტად სწორად მოქმედებას. ეხლა სხვა მნიშვნელოვანი მომენტები ესე ჩვენ თხისკას და მერწყულზე ვისაუბრეთ. ეხლა მოდით უკვე სხვა მნიშვნელოვანი მომენტები, როდესაც უკვე ჩვენ გვიახლოვდება 25 რიცხვი მაგხსენება შემდეგი შაბათი დღე უკავშირდება ახალი წლის დაწყებას აღმოსავლური კალენდრით, ანუ ვირთხის წელიწადის მოდის და ყველა ის მოვლენა რომელზეც ჩვენ გვქონდა საუბარი აქ უკვე პირველში იძენს განსაკუთრებულ ასე ვთქვათ მნიშვნელობას. ნუ ახლა მე მინდა ახლა რას ყველა გასულ თქვენ ჩვენს გადაცემაში ჩვენ გვქონდა საუბარი ჯერ კიდევ დეკემბერში და თითოეული ზოდიაქოს ნიშნის პერსპექტივები მომავალი წლისა, როგორც აღმოსავლური ისე დასავლური ზოდიაქოს ნიშნებით ჩვენ ეს ამის შესახებ გიამბეთ და თქვენ იცით თითოეული ზოდიაქოს ნიშნის შესახებ რა ტენდენციები ამსავნელი მომავალ წელს. ეხლა მე მინდა მოკლედ, ძალიან მოკლედ, აი ორი ფრაზით რო ითქვიან თითოეულ ზოდიაქოს ნიშანს უთხრა რა ტენდენციები იქნება მოსავალნელი 25 იანვრიდან ესე იგი წლის ბოლომდე ვირთხის წელიწადში და რას გაუფრთხილდნენ და რას პირიქით რა გამოიყენონ მაქსიმალურად. აი დავიწყოთ ვერძის ზოდიაქოს ნიშნისთვის პირველ რიგში ყველაზე აქ პრიორიტეტული იქნება რა შემდეგი წლის განმავლობაში უკვე 25 იანვრიდან ვირთხის წელიწადში რა კარიული წინსვლა. სხვათა შორის ვერძებო მინდა გითხრათ რომ მიუხედავად იმისა რომ საკმაოდ მძიმე წელიწადი გაქვთ თქვენ და საკმაოდ რთული კარიული განვითარებისთვის ერთ-ერთი საუკეთესო. ამიტომ იქნება პრიორიტეტული, იმიტომ რომ მზე იმყოფება ეგრეთ წოდებულ მეათე ასტროლოგიურ სახლში რომელიც მართავს კარიერას თქვენს მეათე ასტროლოგიურ სახლში ცალკე თემარასთებს ეს სახლები ხა ამაზე არ შევჩერდები მაგრამ მეათე სახლი გვამსწრებს რომ თქვენ გაქვთ ყველაზე დიდი წარმატების შანსი მომავალ წელს კარიერული განვითარების კუთხით მაგრამ ამისთვის საჭიროა კიდე რა რომ სხვა ფაქტორები არ შეუშალონ ხელი რა არის სხვა ფაქტორები ის რომ შავი მთვარე 28 უკვე ახლა იანვარს თევზებს დატოვებს და გადმოვა სწორედ თქვენ ზოდიაქოს ნიშანში ვერტში და ნოემბრამდე ყოველ შემთხვევაში იქნება თქვენ ზოდიაქოში რაც ნიშნავს იმას რომ თუნებების სხვადასხვა პროვოკაციების კონფლიქტების ტენდენცია მოემატებს თქვენს ცხოვრებაში ამასთან ერთად კიდევ პლანეტა მარსი აგრესიის მმართველი პლანეტა დაისადგურებს და შევა ასევე ვერძის ზოდიაქოში უკვე აგვისტო-სექტემბერში ამიტომ მინდა პირდაპირ გითხრათ ტრაუმულობის ავარიულობის ტენდენცია მატლობს ამიტომ ნუ იჯერითებთ საჭესთან ეს განსაკუთრებით ახალგაზრდა
თაობას ეხება. ეცად მოერდეთ ყველანაირ კონფლიქტს, რომელთა ალბათობა მაღალია, იმიტომ რომ თქვენში მოიმატებს აგრესიულობა, მოიმატებს ემოციურობა, მოიმატებს იმპულსურობა, მოიმატებს სულსწრაფობა. ეს ის თვისებებია, რომელიც რადიკალურად ხელშეუშლიან პოზიტიური ტენდენციების გამოვლენას და პოზიტიური ტენდენცია რაში გაქვთ? პროფესიონალურ განვითარებაში. ამიტომ თუ თქვენ დაიოკებთ თქვენში ზედმეტ აგრესიას, არ იქნებით კონფლიქტებში, არ აყვებით პროვოკაციებს, არ იქნებით ზედმეტად სულსწრაფი, მაშინ პროფესიონალური კუთხით წელიწად იქნება ძალიან კარგი. და თუ თქვენ ახლა აყევით აგრესიას და გაუთავებელ კონფლიქტებში ხარ და ტრავმავარიებში, მაშინ ახლა პროფესიონალური წინსვლაც საკმაოდ შებარხდება თავისთავად, მაგრამ პრიორიტეტებს ვალაგებ ასე. რა არის ყველაზე პოზიტიური მომავალის განმავლობაში, რა არის ნეგატიური? პოზიტიური არის პროფესიონალური წინსვლის განვითარების შესაძლებლობა, რომელიც კოსმოსი თქვენ მოგცემთ აუცილებლად მომავალ წლის განმავლობაში. ნეგატიური არის ის, რომ თქვენ ხდებით ზედმეტად ემოციური, იმპულსური, კონფლიქტური და აგრესიული. რაც ითხოვს მაქსიმალურ კონტროლს მომავალ წელს, რათა ამის შედეგად არ აღმოჩნდეთ არასასიამოვნო სიტუაციებში და ხელი არ შეუშალოთ თქვენს პროფესიონალურ განვითარებას. ეს რაც შეეხებოდა ვერტს. რაც შეეხება კუროს, პირველ რიგში ყველაზე პოზიტიური მომავალ წელს იქნება თქვენთვის უცხოელებთან კონტაქტი, მგზავრობა, მოგზაურობა და უცხოეთთან ურთიერთობა. ნებავთ უცხოენების ათვისება. მაგრამ მე-9 სახლში, მე-9 სახლი, მზევრცა ხდება მე-9 სახლში, ნიშნავს, რომ კუროსთვის ყველაზე კარგი იქნება უცხოელებთან მაქსიმალური კონტაქტი. გნებავთ, უბრალოდ იმოგზაუროთ, გნებავთ ტურისტული ლაშქრობები იყოს უცხოეთში, დაისვენეთ უცხოეთში, კიდევ უკეთესი თუ რაღაც საქმიანი ურთიერთობა გექნებათ უცხოელებთან, ან უცხოეთთან მიმართებაში, ან შეიძლება პროფესიონალური განვითარებისთვის, სწავლისთვის დაუშვათ უცხოეთი. აი მომავალი წელი კუროებმა მაქსიმალურად უნდა დაუთმონ უცხოეთს, იმიტომ უცხოეთის სერიოზული წარმატების ფაქტორია თქვენთვის, მაგრამ რის მიმართ არის საჭირო სიფრთხილე? ფარული მტრები, განსაკუთრებული სიფრთხილე მეგობრების მიმართ. ზოგიერთი მეგობარი აღმოჩნდება ბოღმიანი, წყენიანი, შურიანი, მოღალატე, ან ინტრიგების, ჭორების, მეშვეობით სერიოზულ პრობლემებს შექმნის თქვენსთან მიმართებაში. ამიტომ ვიყოთ ცოტა ყურადღებით ზოგიერთი მეგობრის მიმართ. მაქსიმალურად ხილოთ ალკოჰოლურ სასმელებთან, ნარკოტიკულ ნაერთებთან, ფსიქოტროპულ პრეპარატებთან, ყოველივე ამისგან եղავით რაც შეიძლება შორს. მომავალი წელი ამ სფეროებთან ურთიერთობის კუთხით არის თქვენთვის ძალიან ცუდი და ყოველივე ამას მაქსიმალურად მოვერდოთ. ეცადეთ, რომ არ დაარღვიოთ კანონები, მით უმეტეს თუ თქვენ ხართ ხელმძღვანელი პირი, იმიტომ რომ ეგ შეიძლება ძალიან ცუდად დაგესრულდეს და პატიმრობამდეც კი მივიდეს ყოველივე ეს დამხური ვიღოთ ძალიან ყურადღებით. ესე იგი, მინუს ტენდენციებში შედის მეგობრული ურთიერთობა, აქ ცოტა სიფრთხილე ასაჭირო მეგობრობის მოქმედების მიმართ, ასევე ალკოჰოლური სასმელები, ნარკოტიკული ნაერთები, ფსიქოტროპული პრეპარატები, დარღვევა დაუშვათ კანონების, ეს ყველაფერი ითხოვს განსაკუთრებულ სიფრთხილეს, როგორც ხელის შემშელი ცხოვრებისეული ფაქტორები და ამისგან ეკავით რაც შეიძლება შორს. და ნუ იქნებით ინიციატივონი. ესეც აღმოჩნდა თუ ინიციატივობა დასჯადია მომავალ წელს. ეს კუროსაც შეეხებოდა. და შეეხება ტყუპების ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, ესე იგი ყველაზე სასიკეთო აქ რა არის? აი ტყუპებში საერთოდ თომის მოყვარე ნიშანია, მაგრამ აი ახლა უკვე 25 რიცხვიდან და ვერთხის წელიწადის განმავლობაში ყველაზე მეტად მოიმატებს არნახულად ინტერესი ყველა სახის საიდუმლოებებისადმი, განსაკუთრებით საიდუმლო სწავლებისადმი, მისტიკისადმი, ეზოთერულ ოკულტურული საკითხებისადმი. ამიტომ ნუ გაიკვირდება, თუ თქვენ უცებ ჩაუждებით ისეთ ციგნებს ან გაიცნობთ ისეთ ადამიანებს, რომლის სხვა დროს მაგალითად მაინდა-მაინც არ ხიბლავდოთ, მაგრამ ეხლა ეს ინტერესი თქვენში ვლინდება და არც არის გასაკვირი, იმიტომ რომ აქედან ამ ინფორმაციიდან მიიღებთ ძალიან მნიშვნელოვან თქვენთვის საჭირო ინფორმაციას, რამაც შეიძლება რადიკალურად შეცვალოს თქვენი მსხვერპლობა, რადიკალურად შეცვალოს თქვენი, ასე ვთქვათ, მოქმედების შემდგომი პროგრამა, თქვენი შემდგომი გეგმები და ასე შემდგომ, რაც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი თქვენთვის და კიდევ აუცილებელი პირობა წარმატების სატყუპებისთვის მომავალ წელს, უბრალოდ 25 სწორედ იანვარი და გულისხმობ მომავალ წელი ეს გულისხმობ, აი ვერთხის წელიწადი, აქედან იწყება სწორედ, ეს არის დაკავშირებული საკუთარი საიდუმლოს დაცვასთან, რაც ტყუპებს აგრერიგად უჭერთ. იმიტომ რომ ისინი ჯერ გათქვამენ ინფორმაციას და მერე ეს ხვდებიან, რომ სისულელე გააკეთეს. ამის უფლება არ აქვთ. ესე იგი წელს აუცილებლად იცავთ საკუთარ საიდუმლოს. ჯერ მოდით ნაბიჯი გადადგით და მერე გათქვით. და არამს და არას პირიქით, ეს კატეგორიულად ითხოვს კოსმოსი ამას თქვენგან. და სამაგიეროდ აქ მეგობრული წრე ითხოვს ყურადღებას. აი მეგობრებთან მიმართებაში აქაც თქვენ შემთხვევაში შეიძლება გარკვეულმა პრობლემებმა ეჩინონ თავი. ეს ერთი. და ამიტომ მათ მოქმედებებს მეაქცევთ ყურადღება, რათა ეს გარკვეულწილად საზიანო არ აღმოჩნდეს თქვენთან მიმართებაში და ცოტა იზღუდება თქვენი თავისუფლება, რომ თქვენ ასევე გიყვართ. მაგრამ ამ შემთხვევაში უნდა მოითმინოთ გარკვეული პერიოდი, ცოტა შეზღუდის წინაშე აღმოჩნდებით, გარკვეულ ჩარჩოებში შეიძლება მოექცეთ, რაც არ არის ახლა განსაკუთრებული პრობლემა და ამიტომ ჯობია, რომ ამაზე რაღაც მძაფრი რეაქციები არ მივცეთ.
დაჩერება კირჩხების ზოდიაქოს ნიშნით დაავადებული პრიორიტეტული პირველში არის პარტნიორული ურთიერთობა მომავალ წელს. ამიტომ რაც მეტად თქვენ შეძლებთ ჰარმონიული პარტნიორული ურთიერთობების ჩამოყალიბებას, მათ შორის საქმიანი პარტნიორული ურთიერთობა და პირადი ურთიერთობა ეგულისხმება, ამით უფრო მეტად კარგად იგრძნობთ თავს. დავუშვათ მოდით ასე ისიც, რომ რაც მეტად გეკეთებათ ურთიერთობა პოეზიასთან, ლიტერატურასთან, ხელოვნების ფართო სპექტრთან, ეს თქვენი წარმატების ფაქტორია. სხვათა შორის რაც უფრო მეტად იქნებით სამართლიანი. ოღონდ არაპრინციპით მე ყოველთვის მართალი ვარ, გვერდიდან შეხედავთ სამართლს და ისე დაიცავთ მას. ეს თქვენი წარმატების ფაქტორია და სამაგეროთ ცირთულეები მოსაუბრელია პროფესიონალური წინსვლის კუთხით. კარიერაში ხელმძღვანელ პირებთან ურთიერთობა შეიძლება დაიძაბოს, ამიტომ პროფესიონალური კუთხით შეიძლება ყველაზე მეტი სირთულეების წინაშე დადგეთ. რაც შეეხება ლომის ზოდიაქოს ნიშანს, აქ პრიორიტეტულია თქვენთვის ჯანმრთელობის გაჯანსაღება, გამაგრება, მეტი ვარჯიშების, სუფთა ჰაერი, სპორტი და ასე შემდგომ, რაც გამაგრებს თქვენ ჯანმრთელობას და რომ თქვენ მოხვალ ჯანზე და გაცილებით უკეთესი მოქმედებთ. ასევე კოლეგებთან ურთიერთობა და ამ ურთიერთობების დალაგება იქნება თქვენთვის პრიორიტეტული და წარმატების მომტანი, მაგრამ მაინდა-მაინც ახლა მოიკლავთ თავს უცხოელებთან კონტაქტებზე და უცხოელებთან ურთიერთობებზე და უცხოეთში დავუშვათ ცხოვრებასთან, დავუშვათ მოგზაურობას და დასვენებას იქ არავინ არ გიშვით, მაგრამ რო წახვიდეთ სასწავლებლად იქ სამუშაოდ და ასე შემდგომ ნაკლებად. ანუ უცხოეთი ნაკლებად პრიორიტეტული და უფრო მეტად სირთულეებთან იქნება დაკავშირებული ლომთათვის, აი სწორედ ამ წლის განმავლობაში. ქალწულს რაც შეეხება პრიორიტეტი ამ წლის არის სიყვარული. სასიყვარულო პარტნიორული ურთიერთობების ჩამოყალიბება ან დალაგება, თუ ის არეულია, შვილებთან ურთიერთობების ჩამოყალიბება და დალაგება, ეს არის მთავარი და პრიორიტეტული. არის გამოწყობის შეშუძო ზოგიერთ მოთმათაგანმა ახალ თანამდებობასაც კი გამოკრას ხელი, ეს ტენდენციები არის და იარეთ სიყვარული. სიყვარული არის მთავარი პრიორიტეტი მომავალ წლის, რაც ყველგან ნებისმიერ საქმეში ურთიერთობებში ჩადებთ, სიყვარულს მით უფრო მეტად იქნებით ბედნიერი და წარმატებული. მაგრამ მოვერიდოთ ყველა სახის, ასე ვთქვათ, ფარული მტრების მოქმედებას თქვენ საწინააღმდეგოდ. ეს შეიძლება იყოს კი ფარული მტრები, ჭორები, ინტრიგები, ეს ყველაფერი შეიძლება ხელი შემშელი ფაქტორი აღმოჩნდეს და რაც ნაკლებად მიაქცევთ ამ ყურადღებას მათ მოქმედებებს, ჭორებს და ასე შემდგომ და ივლით სიყვარულის გზით, მით მეტად იქნებით წარმატებული შემდეგი წლის განმავლობაში. სასტორს რაც შეეხება პრიორიტეტი სასტორისთვის მომავალ წელს არის საოჯახო და საათესო ურთიერთობა, რაც მეტად ამ ურთიერთობებში შეიტანს სიმშვიდეს, ჰარმონიას, დიპლომატიას, მით რომ მყარად იგრძნობთ თავს და ზურგს იგრძნობთ თქვენს უკან და ამასთან ერთად დავუშვათ რომ რაც უფრო მეტად იქნებით სამშობლოს პატრიოტი, ემსახურებით მას, ისიც მის ადაწესებია თქვენი წარმატების მთავარი ფაქტორია, მაგრამ ყურადღებით ვიყოთ, მოდით თქვათ ასე, პარტნიორული ურთიერთობების მიმართ, ეხება როგორც სასიყვარულო, ასევე საქმიან პარტნიორებს. აქ შესაძლებელია მეტმა სირთულეებმა ეჩინონ თავი, ამიტომ აქაც თუ მეტი თავდაჭერა, მოთმინება, სიფრთხილე, ინტუიცია არ გამოვლენთ, ამ სფერომ შეიძლება გარკვეული სირთულეები შემოიტანოს თქვენს ცხოვრებაში. მორიელს რაც შეეხება, მორიელისთვის უმნიშვნელოვანესი აქ ინფორმირებულობა. რაც მეც წაიკითხავთ, რაც მეტად ინფორმირებული იქნებით, ახალ ცოდნას მიიღებთ, მით მეტად ეს თქვენი წარმატების ფაქტორი იქნება, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ცოდნის ბაზას ემყარებოდეს ნებისმიერი თქვენი მოქმედება. რაც მეტად კარგი ურთიერთობები გექნება დებთან, ძმებთან და ასევე მეზობლებთან მიმართებაში, ესეც თქვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია განვითარებისა მომავალ წელს, მაგრამ განსაკუთრებული სიფრთხილე ჯანმრთელობას. თქვენი სუსტი წარდგილი ეს არის. მათ შორის ფილტვებს უპირველეს ყოვლისა ყურადღება მიაქცეთ ჯანმრთელობის სისუსტე. შეიძლება გახდეს სერიოზული პრობლემა მომავალ წლის განმავლობაში, ამიტომ პროფილაქტიკა, სუფთა ჰაერი, ვარჯიშები, ეს ყოველდღე უნდა წამოწიოთ წინაპლანზე. ამ შემთხვევაში ჯანმრთელობამ შეიძლება არასასიამოვნო სურპრიზი შემოიტანოს თქვენს ცხოვრებაში და ზოგიერთი კოლეგის მოქმედებასაც მიაქცეთ ყურადღება. იმიტომ რომ მათი მოქმედება შეიძლება საზიანო თუ არა, მაინდა-მაინც არ იქნება სასურველი თქვენთვის. და ამ მხრივ ვიყოთ ყურადღებით. შილდოსნებს რაც შეეხება, შილდოსნის მთავარი პრიორიტეტი არის ფინანსური წარმატების შესაძლებლობა, რომელსაც გააძლევთ კოსმოსი მომავალ წლის განმავლობაში. ამიტომ ყველა ესეთი იდეა პროექტი, რომელიც ფინანსებთან იქნება დაკავშირებული, მაქსიმალურად უხმეთ ამ პროექტებს და ამიტომ ვიმეორებ, ყველა სახის შესაძლებლობა წარმატების მიღწევის აგექნებათ ფინანსური. უფრო მეტიც, იმოქმედეთ ყოველთვის პრინციპით 7 ჯერ გაზომერთ ხელ გაჭერებთ ხილად წინ და ხედულად ის იქნება თქვენთვის მეტად პრიორიტეტული და წარმატებული. იყავით ერთგული და თქვენ სიგულით შეკრიბეთ ერთგული ადამიანები და აუცილებლად ეცადეთ სტაბილურობას მიაღწიოთ. მაშინ ეს სტაბილურობა ხელს შეუწყობს ასევე მოზიდვას დამატებითი ფინანსური წყაროების. ამიტომ ეს არის მომავალი წელი თქვენთვის სტაბილურობის, ერთგულების და ფინანსების შემოტანის წელიწადი. ეს პოზიტიური მისი მხარე, მაგრამ ნეგატიური არის პირადი სასიყვარულო ურთიერთობები. სადაც შვილებთან ურთიერთობები და სასიყვარულო პარტნიორთან ურთიერთობები ითხოვს განსაკუთრებულ სიფრთხილეს, სიფაგიზეს, მეტ დიპლომატიას
სიმპათია, თავდაჭირა, საქმე იქნება ზედმეტად სულსწრაფი, იქნება ზედმეტად სარკასტული, თორე სფერო შეიძლება გაგიფუჭდეთ და ამან ნეგატიური დაღი დაასვას ყოველივე სხვას ხარ, რადგან თუ პული შემოგივიდა და პირადი ურთიერთობები და შვილებთან ურთიერთობები გაფუჭებულია. ამიტომ ამას მიაქცევთ ყურადღება. რაც შეეხება თხისქას, თხისქასთვის საუკეთესო წელიწადია, მთავარი ფავორიტი არის თხისქა, რომელიც თვით გამოვლენას მოახდენს საკუთარი შესაძლებლობებისა, ამიტომ პოზიტიური შანსები ყველაზე მეტად ყველა დონეზე ამ ნიშანს აქვს, მაგრამ გაითვალისწინოს მაინც უსტი წარდელი. რა არის? ეს არის ოჯახი, საანთესო ურთიერთობები, იგულისხმება საოჯახო საანთესო ურთიერთობები, სადაც შეიძლება გარკვეულმა ზოგჯერ სირთულეებმა, კონფლიქტურმა სიტუაციებმა დაპირისპირება ეჩინონ თავი, ან დაუშვათ ახლობლები სწორად ვერ უგებენ თქვენს რახვეს, მოქმედებებს, ან რაღაც არ მოწონთ, ეს ძაბავს სიტუაციას. ეს არის მთავარი პრობლემა, რომელსაც ცოტა ფაქიზად მიდგომა ჭირდება. სხვა მხრივ პერიოდიც არ კარგია. მერწყვლისთვის მთავარი პრიორიტეტი აქ არის მეგობრული კონტაქტები, მეგობრებმა შეიძლება საინტერესო იდეები შემოიტანონ, თანადგომა გამოიჩინონ და ხელი შეუწყონ თქვენს წინსვლას განვითარებას. ეს ყველაზე მეტად გიყვართ თავისუფლების ელემენტები, ორიგინალური ელემენტები, ეს ყოველივე წამოიწევს წინაპანს და იქნება ძალიან მომგებიანი მომავალ წელს, მაგრამ თხილად იყავით ინფორმაციას და ნებისმიერ ინფორმაცია გადაამოწმეთ, არავით არ ჭოვრებს, ყველაფერი გადაამოწმეთ, ყველა საბუთი გადაამოწმეთ, ისე ხელი აფსარ მოაწეროთ, და აქ პრობლემები არ შეიქმნას და ცოტა ფრთხილად დებთან ზმებთან და განსაკუთრებით მეზობლებთან მიმართებაში, რათა აქ სიტუაცია არ დაიძაბოს და ეს არ გახდეს ხელისშემშელი ფაქტორი. და შეეხება თევზების ზოდიაქოს ნიშანს, რაც მეტად თევზები შესძლებენ საიდუმლოდ მოქმედებას, ნაცრისფერი კარდინალის პრინციპში მოქმედებას, რაც უფრო მეტად ენას კბილს დააჭირენ და საიდუმლოს დაიცავენ და ისე მოქმედებენ, ივლიან ეს თერული, ოკულტური, რელიგიური გზით სხვათა შორის და ესეც იქნება მათთვის წარმატების მომტანი, უდაოდ ამავდროულად ყურადღება მიაქცევენ ფინანსურ სფეროს. ფინანსურ სფეროში ამოსაუბრებელი ყველაზე მეტი პრობლემები თევზებისათვის, მithumetes ფულის უყარათო ხარჯვა და გადანაცვლების ტენდენცია მოიმატებს, რაც ითხოვს აქ აუცილებლად მეტ ყურადღებას, მაქსიმალურად ეცადეთ პრაგმატულად ხარჯოთ ფული და ზედმეტ და უაზრო დანახარჯებს მოერიდეთ მაქსიმალურად. საეჭვო ფინანსურ ოპერაციებში ნუ ჩავერთვებით, რათა ეს არ გახდეს შემდგომი უსიამოვნების ფაქტორი. ეს მოკლე ესეთი ინფორმაცია მოგაწოდეთ ძირითადი პოზიტიური და ნეგატიური ტენდენციები მომავალი წლისას იქხობს სასკოლი აქ ყურადღებას. და მოდით ამშვიდ ახლა სასკოლია ჩვენ ის რიტუალები, რომელიც გახსოვთ ჩვენ ამაზე გქონდა არაერთი საუბარი 31 დეკემბერს ეს რიტუალები უნდა ჩაგვეტარებინა, ეს ყველაზე მეტად და პრიორიტეტული ამ რიტუალების ჩატარება არის სწორედ ახლა. 25 ანუ 25 იანვარ შაბათ დღეს, მომავალ შაბათ დღეს, როცა ჩვენ ღამე გვაქვს, შორის ახალი წელი აღმოსავლური კალენდრის შემოდის, ცოტა ისე ჩვენთვის მოხერხებელი დროა, ეს ხდება ღამის პირველ საათზე და 53 წუთზე. ესე იგი, აქედან გამომდინარე კითხვები იქნება და უკვე მე წინასწარ ვიცი და ახლობით რა კითხვები ეს. ნუ თქვენ შეგიძლიათ რასაკვირველია შეხვდეთ ამ დროს, ვისაც არ გეძინება და გაქვთ უნარი რომ ამდენ ხანს გაჩერდეთ. ღამის პირველ საათზე 53 წუთზე შეგიძლიათ აღმოსავლური კალენდრით შეხვდეთ დაუშვათ 10 ჭიქა და მიესალმოთ ვირთხის წელიწადის დადგომას. კი ბატონო, მაგრამ ვისაც ეს არ შეუძლია, მათ შეუძლია ეს გააკეთონ მეორე დღეს, კი ბატონო, მეორე დღის საღამოს, ანუ 25-ში ისე 25-ში ოღონდ საღამოს. თქვენთვის მისაღებ დროს, აი მოხოთ სამსახურიდან დაუშვათ ან თუ არ ხართ სამსახურში, სახლში ხართ მithumetes ნებისმიერ დროს, თუ გინდა დღის 12 საათი იყოს, დღის 3 საათი იყოს, 6 საათი იყოს, 9 საათი იყოს, არა აქვს მნიშვნელობა. თავარია 25-ში დღის ნებისმიერ მოაკვეთში თქვენ შეგიძლიათ აი ეს რიტუალები ჩაატარო და კარგი იქნება თუ ჩავატარებთ, რომ ნამდვილად შევეგებოთ, ესე იგი, ვერცხლის წელიწადის დაწყებას. არ არის აუცილებელი ამისთვის მაინდა-მაინც, რომ ჩვენ ღამის პირველ საათამდე და თქვათ 53 წუთამდე ვიდგეთ ფეხზე. არა. თუ გაუძლებთ ამ დროს იქნებით, ხო კარგი, თუ არა და ნებისმიერ დროს შემდეგი აი 25 იანვრისა ნებისმიერ სხვა დროს შეგიძლიათ უბრალოდ გავაკეთოთ ის რიტუალები, რომელიც ჩვენ აქ პრიორიტეტ მიგვაჩნია, რათა პატივი მივაგოთ მომავალი წლის მასპინძელს და მისგანაც მივიღოთ კეთილგანწყობა რა. თუ აქამდე ჩვენ ორი ფიგურა ქონდა ტახის და ვირთხის მაგიდაზე უკვე 25-ში ტახის ფიგურა უკვე ცალკე იქნება და დადგება მხოლოდ ვირთხის ფიგურა, რომელიც მთავარი პრიორიტეტი იქნება მომავალი წლისა და წარმატების თქვენთვის მომტანი. ამ ვირთხის ფიგურას 25-ში და თქვენ შეგიძლიათ ეს უკვე 24-ში საღამოს გააკეთოთ, დაუშვათ, 25-ში მასე წინ ედოს, დაუდეთ წინ დაუშვათ პატარა ნაჭრები, თუნდაც შეიძლება იყოს ტკბილეული, შეიძლება იყოს ყველი, რომ ამით პატივი მივაგოთ მას და ჩვენი კეთილგანწყობა გამოვხატოთ და ეხლა რაც შეეხება დანარჩენს, უფრო უნდა იყოს
იყოს მამპაპური, ხა რაც ისის შესაძლებლობა გექნებათ, ის იყოს ტკბილეული დიდი რაოდენობით და კარგი იქნება თუ ჭიქას ავსებთ და მივესალმებით ერთმანეთს და მოეფერებით და რიტუალებს შევატარებთ, იცით რა რიტუალებია საჭიროა რომ ლითონის სწორედ სტიქის ვირთხა და ამიტომ რაც მეტად გვექნება ლითონის ნაკეთობები მაგიდაზე მით უკეთესი. იცით რომ 2 თეთრიანი კარგი იქნება თუ ჩაიდება თითოეული ასე ვთქვათ ну, ახლა გააჩნია სტუბრები გეყოლებათ, არ გეყოლებათ, ამას მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ თებში გექნებათ ყველა შემთხვევაში, თებშის ქვეშ 2 ძალი 20 თეთრიანი დავდოთ აუცილებლად. აი ეს რიტუალი, რომელიც თქვენ თქვენ თუ ეს 31-ში გააკეთეთ, პრობლემა არ არის. ახლა ამის გაკეთება თავიდანაც შეგეძლიათ სხვათა შორის და თუ არა და თუ არ გააკეთებთ, ეს პრობლემა არ არის. გაკეთებული უკვე თუ გაქვთ 31-ში აუცილებლობა ამის ახლა არ არის, მაგრამ თუ ახლაც გააკეთებთ ამ რიტუალს არ იქნება ნამდვილად ცუდი. 2 20 თეთრიანი და ტრაპეზის შემდგომ ეს 2 20 თეთრიანი ჩაიდეთ ისევ თქვენ საფულეში და ატარეთ მთელი წლის განმავლობაში. კარგი იქნება ისევ სანთლები, მოგეხსენებათ 4 სანთელი, კარგი იქნება თუ 4 ვექნება თეთრი, თუ არა და ერთს თუ შეურევთ წითელს, ესეც არ იქნება ცუდი. და ეს 4 სანთელი ანთეთ და ჩაუთქვით რა გინდათ რომ მოხდეს მომავალ წელს თქვენს ცხოვრებაში და კიდევ აიღეთ 4 ძალი 4 20 თეთრიანი და თუ ლითონის არის ხო კარგი თუ არა ნებისმიერი შეიძლება სხვა იყოს პლასმასის და ასე შემდგომ და აქ შეგიძლიათ ასე ვთქვათ გამოიყენოთ ეს 20 თეთრიანები რისთვის? ნუ შეგიძლიათ აიღოთ და ეს 20 თეთრიანები გამოიყენოთ კიდევ ესეთი სახით, ნუ მოდით ასე ვთქვათ აიღებთ რაიმე სახის ასე ვთქვათ საფულეს და ამ საფულეში ჩადებთ ამ 20 თეთრიანებს. და აქედან გამომდინარე, მოდით ასე ვთქვათ, რომ აი ჩადებთ ისე რომ 1 2 3 4 ჩაეტიოს გვერდი. აი ოღონდ მე არ შეხედოთ რომელს ამოიღებთ. თუ ამოიღებთ პირველი 20 თეთრიანი, ესე იგი ჩათვალეთ რომ პირველი 3 თვე ხდება განსაკუთრებით წარმატებული. თუ მეორე, ესე იგი მეორე 3 თვიანი მონაკვეთი ამ წლიდან იქნება თქვენთვის წარმატებული და ასე შემდგომ. ესეც ერთ-ერთი რიტუალია მომავალი წლისა, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ უბრალოდ გართობის სახით უფრო მეტად ალბათ, მაგრამ თავი რიტუალები არის 20 თეთრიანები, რომელიც უნდა ჩაიდოს თქვენ საფულეში და რასაკვირველია სანთლები, რომელთაც თქვენ შეგიძლიათ უკვე ჩაუთქვათ ამ სანთლებს, რომ ანთებ ჩაუთქვით აუცილებლად თქვენი სურვილები, რა გინდათ რომ მოხდეს მომავალ წელს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ 25 რიცხვი გარკვეულწილად საკრალური დღეა. მას აქვს საკრალური დანიშნულება და კიდევ ერთი ასეთი რიცხვი გვექნება ჩვენ წინასწარ მინდა დავანონსო, ეს არის 2 თებერვალი, იმიტომ რომ აქ უკვე ნუმეროლოგიური საკრალური ელემენტებია, იმიტომ რომ 0 2 შემდგომ ისევ 0 2 თებერვალი, ან 2 რიცხვი თებერვლისა და მერე მოდის 2 0 2 0 2020 წელი. აუ ნახეთ 0 და 2 0 და 2 რამდენია აქ დაგროვილი, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს რიცხვები, რომ თქვათ აი ამ რიცხვებში ჩვენ შეგვიძლია გარკვეული სურვილების ჩათქმა, გარკვეული ოცნებები და ასე შემდგომ, იმიტომ რომ არის დღეები, კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, ზოგჯერ ღამეები დღეები, როდესაც სურვილების ჩასათქმელად და უშუალოდ ოცნებების თქვათ ჩასადებად ჩვენს გონებაში, სამყაროში არის საუკეთესო პერიოდები, რომელთა ასრულების ტენდენცია მერე მოემატებს. ნუ გვაქვს ახლა ვისაც ჯერა, ვისაც არ ჯერა და გაგვატარეთ მაშინ, მოდით ესე ვთქვათ, იმიტომ რომ არის ესე დღეები, როცა ხდება ესეთი რამ და აი ჩვენ ასტროლოგია გვასწავლის, როდის არის ეს დღეები. ნებისმიერ დროს თქვენ შეგვიძლიათ რასაკვირველია ოცნებოთ ნებისმიერ დღეს და სურვილებით ჩავთქვათ, მაგრამ არ გამოვა ეს ყოველთვის. აი გარკვეული დღეები არის, რომელიც ხელს უწყობს ამ პროცესებს და ეს დღეები გვაქვს საკრალური და 25 რიცხვი სამხრივ საკრალურია. და მე წინასწარ მინდა ისო მოგელოცოთ უკვე ვერცხლის წელიწადის დაწყება, გისურვებთ თითოეულ თქვენთაგან რომ იყოს კარგი ეს წელიწადი და აქვე მინდა ესე იგი შეგახსენოთ რომ აგვისტალური კალენდრიდან ყველაზე კარგი იქნება ვერცხლის წელიწადში დაბადებულთათვის, შემდგომ უკვე კარგი იქნება ეს წელიწადი მათთვის ვინც დაიბადა დრაკონის წელიწადში, ასევე კარგი იქნება მაიმუნის წელიწადში დაბადებულთათვის, მათ შემდგომ პრიორიტეტული იქნება ვეფხვის წელიწადში და ასევე ძაღლის წელიწადში დაბადებულთათვის შედარებით რთული იქნება ეს წელიწადი მამლის თუ არ იქნება ძალიან აგრესიული მამალი, მაშინ მეტნაკლებად დაალაგდება ეს წელიწადი და ასევე მამალთან ერთად კატის წელიწადში დაბადებულთათვის, რომელსაც ცოტა მეტი სიფრთხილე წინ დახედულობა, მეტი მოთმინება, ნაკლები აგრესია მართავთ მომავალ წლის განმავლობაში. დანარჩენებისთვის პერიოდი იქნება საშუალო. ხო, დასავლური ზოდიაქოს ნიშნებისთვის, როგორც აღვნიშნეთ, ყველაზე პრიორიტეტული იქნება თხის კასტვის, შემდგომ უკვე კუროსა და ქალწულთათვის და აღვნიშნოთ, რომ აი ამის მერე შეიძლება აღვნიშნოთ მორიელი ზოდიაქო, რომლის ნიშანში უკვე მაისიდან გადავა მფარველი ანგელოზი თეთრი მთვარე
თევზების ზოდიაქო, რომელიც ახლა 28 იანვარში განთავისუფლდება შავი მთვარისგან და ასევე იქნება პრიორიტეტული მისთვის წელიწადი, თუ ზედმეტ ფინანსურ ხარჯებს არ გაიღებს წასაკვირია იგი და აღნიშნოთ, რომ სასწორით ყოველ შემთხვევაში 25 რიცხვამდე მაისისა იქნება კარგად, იმიტომ ფარველ ანგელოზი ახლა გადის სასწორი ზოდიაქოს ნიშანს. მერე ცოტა მეტი სირთულეებით, მაგრამ მაინც სტაბილურად გაივლის იმ პერიოდს. ყველაზე რთული იქნება დასავლური ზოდიაქოს ნიშნებიდან ვერსტათვის და კირჩხებთათვის, რომელსაც მეტად დაჭირდებათ ემოციების და აგრესიის დაუკება და სუსტრაფობის საკუთარ თავში, რათა ამ ხრივ პრობლემები არ დაიბეონ და წელიწადს მისცენ უფრო ჰარმონიული აფერი. დანარჩენებისთვის წელიწადი მეტნაკლებად საშუალოა, ხა ტყუპებისთვის უკეთესია ვიდრე მაგათად წინა წელიწადი, ხო? ამიტომ მე საშუალოდან უკვე პირად ჰოროსკოპებზე იქნება დამკვიდრული საშუალოდან უკეთესობისკენ გადაინაცვლებს ის წელიწადი თუ მეტად უარესობისკენ. ნუ ეს ძირითადი ინფორმაცია, რომელიც მე მინდოდა მეთქვა თქვენთვის, შემდეგ პარასკევს ჩვენ 15 საათზე შევხვდებით ერთმანეთს უკვე სტუმართან ერთად, საინტერესო სტუმართან და ვისაუბრებთ უკვე სხვა თემებზე და საკითხებზე. მე მინდა გისურვოთ ყოველივე კარგი, ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს კვირა დღეს, გადაცემაში ვარსკვლავები გვამსტობენ 16 საათზე ტელეკომპანია კავკასიის ეთერში. მე მინდა მადლობა გაგიხადოთ დღევანდელი ეთერისათვის, გისურვოთ ყოველივე კარგი და ამით უმეტეს დგება საინტერესო წელიწადი. სხვადასხვა სახის ცვლილებებით, იმედია სასკეთო იქნება ეს ცვლილებები მთლიანობაში თითოეულ თქვენთაგანისთვის და მთლიანად ქვეყნისთვის. ამ ინფორმაციით საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.